მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. წარმოიდგინე, რომ ხარ ძალიან მაგარი ქირურგი, ძალიან დიდი დრო, ენერგია გაქვს დახარჯული მედიცინის სწავლაში და ძალიან კარგად იცი ყველაფერი და გეუბნებიან, რომ გააკეთო ოპერაცია. შედი ხარ საოპერაციო ოთახში და არ არის ქირურგიული ხელსაწყოები, რომელთაც შეიძლება გაჭრა, ან ძაფი, რომელთაც შეიძლება გაკერო, ან სტერილური ბინტი და ასე შემდეგ. არაფერი. არც ელექტროდანა და ასე შემდეგ. ანუ არაფერი არ არის. მაგრამ შენ ხარ უმაღლესი კვალიფიკაციის ქირურგი, შეიძლება 20 წელზე მეტი არაც დაუთმე ქირურგიის შესწავლა, შეგიძლია ურთულესი ოპერაციების გაკეთება. რაშია პრობლემა აქ? ანუ შენში ნამდვილად არ არის, ხო? ანუ შენ ძალიან მაგარი ადამიანი ხარ. არც სხვებში არა პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება სხვებმა სულ არ იციან შენ რა გჭირდება. პრობლემა იმაშია, რომ არ მოამზადე გარემო, ხო? რა თქმა უნდა, ნუ როცა საუბარია იმაზე, რომ ხა ქირურგი მიდის იქ, წინასწარ ცნობილია ისიც, რომ ქირურგიულ ხელსაწყოებს უნდა იყოს, ანუ ეს უტრირებულია, რა თქმა უნდა, ეს მაგალითი, მაგრამ სულაც გვაჩვენებს კარგად. რამდენად მნიშვნელოვანია მომზადება. ანუ მომზადება მაშინაც კი, როცა ჩვენ გვაქვს უმაღლესი კვალიფიკაცია, არის უნიშნელოვანესი, მაშინაც კი, როცა ძალიან რთული საქმის ძალიან მარტივად გადაჭრა შეგვიძლია, მცირე გარემო ფაქტორების მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს შეეხება ოთახსაც, მაგალითად უნდა დაჭრდეს სამეცადინოდ, ხო? მოამზადე შენ გარშემო ადგილი ისე, რომ შეგექმნას განწყობა მეცადინეობის და ადვილად იმეცადინო, თუ უნდა იმუშაო, ასევე უნდა მოიწყო ისეთი კუთხე, სადაც მშვიდად შეძლებ მუშაობას და ეს ეხება ყველაფერს, მოკლედ, ანუ არა მხოლოდ მეცადინეობაზე, არც მხოლოდ ბიზნესის წარმოებაზე, ყველაფერს აუცილებელია მომზადება, აუცილებელია მცირე დეტალებით მომზადება, იმიტომ რომ ამ მცირე დეტალებმა შეიძლება ძალიან დიდად დაგაყოვნოს და დააგდოს შენი ეფექტურობა მნიშვნელოვნად. მომზადებასთან ერთად მეორე მნიშვნელოვანი საკითხია, შორიდან ყველაფერი ჩანს ხოლმე უფრო რთული და დიდი ნებისმიერი საქმე. მაგრამ თუ ამ დიდ საქმეს დაყოფ პატარ-პატარა ნაწილებად და როგორც არის დიდი ნამცხვარი, მაგალითად, ხო, ერთი შეხედვით წარმოუდგენელია, რომ ადამიანმა შეჭამოს, მაგრამ თუ პატარ-პატარა ნაწრებად დაჭრი და შემდეგ ლუკმა-ლუკმა შეჭამ, ძალიან დიდი ნამცხვრის შეჭმა შესაძლებელია. ქართული ანდაზაც გვაქვს ესეთი, ზღვა კოზით და ილიაო, ანუ მცირე-მცირე ნაბიჯებით ყოველ დღიურად რაღაცის კეთებით შეგვიძლია დიდ მიზანს მიაღწიო. მეორე მაგალითი, სანამ ნავიგაცია და ესეთი სისტემები იქნებოდა, აი უდაბნოს გადასაკვეთად იყენებდნენ ხოლმე მონიშნულ ადგილებს, მონიშნავდნენ ხოლმე, მაგალითად მონიშნავდნენ ადგილებს ისეთ ზონაში, საიდანაც თვალს შეეძლო ხედვა. მაგალითად დადგი სანიშნი ყოველ 300 მეტრში. შენ გადაკვეთავ 500 კილომეტრიან უდაბნოს ისე, რომ მხოლოდ მაგალითად 300 მეტრში დგას ნიშნები. ანუ შენ ამ დროს კი არ უყურებ, კი არ იცი ბოლოში რა ხდება, არამედ უყურებ უახლოეს სანიშნს, შენგან უახლოეს სანიშნს, ყოველ უახლოეს სანიშნამდე მიდიხარ. ანუ პატარ-პატარა ნაბიჯებს გავდა, ეს პატარ-პატარა ნაბიჯები ბოლოს მიგიყვანს დიდ შედეგამდე, რომელსაც ქვია მაგალითად უდაბნოს გადაკვეთა. და ასეა, ანუ ნებისმიერი დიდი საქმე, რომლის გაკეთებაც გინდა, მცირე-მცირე ნაბიჯებით იწყება და აუცილებლად უნდა გაითვალისწინო, რომ პატარა და სტაბილური ნაბიჯებით უფრო შორს წახვალ, ვიდრე ერთბაშად რომ ეცადო ძალიან ბევრის გაკეთება. მეორე მაგალითი ესეთია, რომ ორი ვარიანტი, მაგალითად თუნდაც გინდა ამ უდაბნოს გადაკვეთა, ხო? შენ შეგიძლია, რომ მოიყვანო ძალიან სწრაფი ადამიანი, რომელიც ძალიან ძლიერია ფიზიკურად, ძალიან გამძლეა, არ მისცი არაფერი და უთხრა, მიდი ამა იბინე გადაკვეთა უდაბნო, ხო? შეიძლება ძალიან ჩქარა გაირბინოს, ძალიან ძლიერად და უპრობლემოდ, ძალიან დიდი მანძილი, რამდენიმე კილომეტრი მაგალითად, ბოლოს დაიღლება, გაჩერდება და ვეღარაფერს ვეღარ იძლევს, ვერც გააგრძელებს გზას, ვერაფერი. მაგრამ ამავდროულად შენ შეიძლება საერთოდ არიყო მორბენალი, მაგრამ ძველმანი რაღაცა ლენდროვერი იქირაო,
არც ეგეთ ფიზიკური მომზადება არ ქონდეს, არც გამძლეობა არ ქონდეს, არც ძალა არ ქონდეს და იმ Land Rover-ით შეიძლება ნელ-ნელა მთლიანი უდაბნო გადაკვეთო. ანუ ისევ მომზადება და ნელ-ნელი ნაბიჯ-ნაბიჯ სიარული არის მნიშვნელოვანი ნებისმიერ საქმეში, ნებისმიერ წარმატებაში. და თუნდაც როდესაც ავარჯიშებენ ხოლმე სპორტსმენებს როცა ავარჯიშებენ, კი არ ეუბნებიან ყოველ დღე, რომ აი შენ NBA უნდა მოიგო, ან Wimbledon-ზე უნდა მოიგო და ასე შემდეგ. ეგ რა თქმა უნდა არის მოტივაცია და მუდმივად უნდა ახსოვდეს ადამიანს, მაგრამ თვითონ უშუალოდ ვარჯიშის დროს ადამიანი კონცენტრირებულია იმ მომენტში, კალათში ბურთი ჩააგდოს, იმ მომენტში ბადის იქით გადაისროლოს ბურთი. ეგ, ანუ იმ პატარ-პატარა ნაბიჯებზე კონცენტრირება, რაც ჯამში დიდ შედეგს მოგცემს და არა საბოლოო მიზანზე. საბოლოო მიზანი ძალიან მაგარი მოტივატორია დიდ სურათში, მაგრამ ყოველდღიურობაში შეიძლება მაგან დაკარგოს, იმიტომ რომ ყოველდღიურობაში იმდენად შორს გეჩვენება ეს ყველაფერი, რომ აღარ იცი რა გააკეთო და ეგ პრობლემას ქმნის. ფინანსური დამოუკიდებლობის შემთხვევაში ზუსტად იგივეა, რომ ცოცოტა თანხის გადადება ყოველ თვე, ყოველ დღე ცოცოტა ვარჯიში, ყოველ დღე ნაკლების ჭამა, ეს მოგცემს ჯამში დიდ შედეგს და არა ის, რომ ერთბაშად ეცადოს ადამიანმა ძალიან დიდი შედეგი მიიღოს და ერთბაშად ეცადოს თუნდაც რომ წონაში დაიკლოს. არც ჯანმრთელობისთვის არაა კარგი, ვერც ადვილად ვერ მოიპოვებ ეგრე ჯანმრთელობას, ვერც ფორმაში ვერ ჩადგები. ჯობია რომ ნელ-ნელა გააკეთო, ცხოვრების წესა დააქციო და საბოლოო ჯამში მიიღებ შენ სასურველ შედეგს. ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ, ხო, ეს აქ მე მგონი ნაბიჯ-ნაბიჯ მწვერვალისაკენ, მე მგონი ეგ არის მაგათი დევიზი ქართული კომპანიის და ჯამში ძალიან კარგია და მეთანხმები. აი ის პატარა ნაბიჯების ერთობლიობას ჯამში ადამიანი მიყავს დიდ შედეგამდე. თავარია რომ ეს პატარა ნაბიჯები არ შეაჩერო. მადლობა რომ მისმენ, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ლაიქე, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერე. მადლობა ყურადღებისთვის.